გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერს უფლება მოსილება შეუწყდა. მიზეზი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა არის. არჩილ ხანდამაშვილი ვეჯინისა და ძირკოკის მაჟორიტარად იყრის კენჭს. როგორც ცნობილი არის, მას მოადგილები აღარ ყავდა, ამიტომ ახალი მერის არჩევამდე მოვალეობას აუდიტის სამსახურის უფროსი ანა კუტიბაშვილი შეასრულებს. შეგახსენებთ, რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერის ერთ-ერთი მოადგილე თეიმურა ზავრაშვილი გურჯაანის ცხოველთა თავშესაფრის დირექტორად დაინიშნა. მეორე მოადგილე სიმონ ქოჩორაშვილი კი გიორგი გახარიას გუნდს შეუერთდა. სამაყოა 4 წლის განმავლობაში ჩვენ გურჯაანის მუნიციპალიტეტისთვის ძალიან ბევრი გავაკეთეთ, რაც დაახლოებით 20-30 წელი არ გაკეთებულა დროულად. რეალურად ჩვენ შევძელით ის, რომ ყველა სოფელს შევეხეთ სიკეთეებით, რა თქმა უნდა, და ბევრი საქმით. ჩემი მოვალეობა დასრულდა 2 დღის უკან. შესაბამისად მე მივმართე საკრებულოს შეეჩერები და ჩემთვის უფლებამოვალეობა. დავნიშნე მოადგილედ აუდიტის სამსახურის უფროსი ქალბატონი ანა კუტიბაშვილი, რომელიც ამავდროულად შეასრულებს მერის მოვალეობას მომავალი მერის უფლებამოსილებამდე. როგორც სიაში ვარ მეორე ნომერი, ასევე ვარ კანდიდატი ვეჯინის ძირკოკიდან საკრებულოში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ვეჯინს და ძირკოკს პირდები, როგორც ინფრასტრუქტურული კუთხის მიხმარებას აუცილებელია ახალგაზრდების მიმართულებით და საგანმანათლებლო მიმართულებით ვიმუშაო.